ქობულეთში ტრადიციულ მეთევზე და დაანონსებული აქცია არ შედგა. საპროტესტო გამოსვლა ორგანიზატორებმა მას შემდეგ გადაიფიქრეს, რაც მუნიციპალიტეტის გამგეობაში ოფიციალურ პირებს შეხვდნენ. შეხვედრას 100-მდე მეთევზე გამგებლის მოადგილე და უწყების სხვა წარმომადგენლები ესწრებოდნენ. მეთევზეებმა, რომლებიც დახმარებას ჟურნალისტებს პერიოდულად სთხოვენ, დღეს მათთან კონტაქტი არ ისურვეს. გამგებლის მოადგილე კი ამბობს, რომ მათ დასახმარებლად გამგეობა საზღვაო ტრანსპორტის სააგენტოს შუამდგომლობით მიმართავს. რატი მეგრელიძე განმარტავს, რომ თევზჭერის არსებული რეგულაციებია შესაცვლელი. იგი გეგმავს ოფიციალურად აჭარის უმაღლეს საბჭოსას მიმართოს. მეთევზეებს ვთხოვეთ, რომ ეს ჩამოაყალიბოთ, წერილობით ჩამოაყალიბონ ის პრობლემები, რომელიც რეალურად დგას დღეს მათ წინაშე. ჩვენ ამის შემდეგ მივმართავთ შუამდგომლობით უმაღლეს საბჭოს, რათა ეს საკითხი განიხილოს და ალბათ უმაღლეს საბჭოს შემდეგ ამ ინიციატივით მიმართავს პარლამენტზე საკანონმდებლო ცვლილებაზე ან სხვა იმ რეგულაციაზე იზრუნონ, რათა მოხდეს გამიჯვნა ნამდვილად, რომ ის ხალხი, რომელიც ამ საქმით არის დაკავებული, არ წარმოადგენენ იმ რაოდენობით ზღვაში თევზჭერის საკითხებს, რომელიც რაღაც მასიურად რაღაც ნადგურდებოდეს.